დოკუმენტური ფილმი სულიკო დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში მაყურებელს დღეს თავად ავტორმა წარუდგინა. მე-19 საუკუნის მიწურულ შექმნილი ყველაზე პოპულარული შემოქმედის სიმღერის შესახებ საზოგადოებაში სხვადასხვა ვერსიები არსებობდა. ფილმში კი მოთხრობილია იმ ნამდვილი და ერთადერთი ავტორის შესახებ, რომელმაც სიმღერა სულიკო შექმნა. ვარინკა წერეთლის სიმღერა საქართველოსთვის დღემდე სავიზიტო ბარათს წარმოადგენს და იგი რამდენიმე ენაზე სრულდება. ავტორი ფილმს ყველა იმ ქალს უძღვნის, ვისაც საბადოების განვითარებაში თავისი წვლილი შეაქვს. ფილმის პრეზენტაცია დისკუსიით დასრულდა. ვარინკა წერეთელი მხოლოდ მუსიკოსი არ ყოფილა, ეს იყო განმანათლებელი. ჯერ კიდევ დედამისი იყო განმანათლებელი და ესაც ჩანს ფილმში და იყო დიდი ქველმოქმედი. თავისი ესეთი სიდუხჭირის მიუხედავად, მე კომუნისტების დროს გაუჭირდა რასაკვირველი ეკონომიკურად, ამის მიუხედავად ძალიან ეხმარებოდა სტუდენტებს საზღვარგარეთ, ვინც სწავლობდნენ და ამ ჰონორარსაც სხვა შემოსავალი არ ქონდა, რომელსაც ღებულობდა, ახმარდა, უგზავნიდა ამ სტუდენტებს და ადგილზეც ეხმარებოდა ბევრს, განსაკუთრებით ქალებს.